წითელი ხიდის გადასახურვამდე. და აქედან არის დაახლოებით 6 კილომეტრი. რავი, აი ვიფისის ციხემდე. რა უნდა ავად. შოკოლადები შევჭამეთ, მოვიხვედრით, ვისვენებთ და დავეშვებით ეხლა ველი. ამას უყურეთ რა ჯანზე მყავს ეს ბიჭი პროსტა. კაცი. არ ვისვენებ შობა. ეხლა რა ვიყიდით ურს. და წავალთ. სამი გოჭის ამბავში რო თივი სახლია, ეგ გაიჩნდა. გელი მოვა ეხლა და შეუბერავს სულს. აი უკვე შედიან. ეხლა მივაფუძებთ. სერიოზული ბუნება გვაქვს ქართველებს და დაგვაფასეთ რა. სანდრო, როგორ მოკლეს საქალაქო, აი რომ მე საუბრო რა. ჯერჯერობით არაფერი განსაკუთრებული არ არის. სანამ არა ვართ, ვერ გავიგებ. არა? რასაც უყურებ, ცუდი არ არის რა. გზაში რა ხედებიც ნახე მე მგონი. მე როგორც გამოცდილი მთასწვლელი, ხო, შენ კი. ეს ისეთი არაფერი არაა მუხად გვერდზე ერთ მხარეს. არა? სერიოზული სასიარულო გზა არის. ეი, აგერ ვიღაცა ტურისტებიც გაიჩითნენ. ქართველები ხართ ე? როგორ? აი ეს არის მეგობრებო ტახის ნაკვალევი. აქეთ წავიდა, აქ წავიდა. უკაცრავად შინაური ღორი ყოფილა. წადი აქედან! წადი აქედან! ბიჭო, ისეთი ჰაერია რომ არ მიჭირს უფრო ვაფშე რა. კი, ძალიან კაი ჰაერია. აი ესეთი რაღაცეები შეგხვდებათ. ხის მოჭრა არ შეიძლება, ნადირობა არ შეიძლება, ნაგვის დაყრა არ შეიძლება, ცეცხლის დანათება არ შეიძლება და აი ცხვრები არ შეიძლება. ცხვრებო მოდით აქ! პატარა ინფოც მეგობრებო, აი აქ არის ალგეთის წყალსაცავი. ძალიან მაგრა გამისწორდებოდა მანდაც რომ მებანავა ეხა სიმონ. წამოვიგუგუნო. აი ტურისტები გაიჩითნენ. რეინჯერს ვკითხეთ წეღან და მარტო ეს ორი ტურისტი იყო ამოსული და ეხა ვრჩებით ჩვენ ოთხნი. ო აი მე დაგორდა ჩემი კაი. მას ჰულაჰუპი წამოიღე? ოჩახ აი ფორმას რო ვრთხილდები მაინც. კაი ბიჭი ხარ. Russia, Russia. Have a good day. Thank you. You too. Goodbye. To go. ივანე, ვერ დაკერე? მეფეო! მოვედით ჩემი ვეზირები! დაგვასაჩუქრე მეფეო! ივანეს დრონიც აქვს. აუ ბიჭო გავიჭედე ძმა. ნელა ნელა სანდრიკ. როგორ გავატარო? ვერ მივიდივარ შიში. გეუნები ძმა, სუსი განეში რომ მიდიხარ და ვარჯიშობ და ვარჯიშობ სიმონ. აი ვეღარ ეტევი კლდეში. იან მაგარი საბანაკე ადგილი, მაგრამ ჩვენ გვაქვს ერთი. ადგილი გათვლილი სადაც უნდა დაგვანაკნეთ და მაგას ვეზებთ და მას უკვე წავიდა ეხლა და დავიწვივით. ტყვირის და ტყვირის, ხო. და წყალიც ავავსეთ, პროსტა რამდენად ისნევა არ ვიცით. ხო, ისე დავდივარ. და სულ არაფერი იმას ვიზავთ რა, ამ წყალს მოვხარშავთ და თან მე მგონი რომ უფრო უკეთესი ადგილი შეგვხვდება და კაი იმასაც დავავსებთ რა. დავბანაკდით. აქ ერთი კარავი უნდა გავშალოთ, აქ მეორე, იქ ცეცხლი უნდა დავანთოთ. აჰა, ნდი. მე გავუკეთე აქ. რა ვერ გაშალეთ ეგ თქვენი იაფასიანი კარავი რა შენ გორგიაში კი რო გაქვს ნაყიდი 35 ლარად. ეს რა 35 ევრო გადავითადე ძმა. ჯერ ცეცხლიც დავანთეთ. კარვები გავშალეთ, ესეთი ძალიან მაგარი ადგილია. იქით არის ასასვლელი. იქით მასუს და იოანეს კარავი, აქეთ ჩემი და სანდროსი. ესენი ჩვენი ტომის წევრები არიან. ჭუკო. ხელი დამიქნიე. და რავი რა, ცოტა ცეცხლის დანთება გაგვიჭირდა, იმიტომ რომ ძალიან სველი იყო შეშები და იწვინა კიდევაც და ეხლა კაროჩე შეშებს მოვიტანთ. ბევრი ნაკვერჩხალი გვინდა და მერე მაგარი ჭამა გვინდა, იმიტომ რომ წვადი უნდა შევწვათ რა. სანდრო, რა სიტყვის? ეს შოკოლადს ვადნობთ ხო სპეციალურად იქ რო გვიდეს? ის კიდაო და სუკი ბიჭო, კი ვარ ეუბნება, სუკი მომიჭერიო რა და გაეცნა ხო. კაროჩე აქ დავმალეთ თათამი და კიდევ ნახევარი სასისქი, კაროჩე. რომელიც ხვალე უნდა იჭამოს. ხვალე უნდა იჭამოს და რავი, არ გაფუშტეს, მე მგონი რომ ჯობია რომ ისეთი გაყინული წყალია, მაცივრის როლს შეასრულებს რა. წყალი ავსე? კი. მიდი მაშინ და გავეშვით. ბიჭო, კი, კაი გაყინული წყალია, მაგრამ მაცივრიდან ამაზე მეტი სიოტი არ გამოდის ხოლმე ბიჭო. რაზე ტელეფონი? აქ ვერაფერს ვერ განახებთ, თორე ძალიან მაგარი ადგილია აქ. აი ამ არაფერი არ ჩანს. წავედით. ვაიმე. აქ რა ხნებია? საღოლ ბიჭები? მადლობა. სერიოზული მენა სასტუმრო ბრატ. კაროჩე ცუგი. ეს არის ჩვენი იმედო. იმედო რა, პროსტა შია თორე. ძალში უახ. უახ, აჰა, კოშკურად. რა მიხსნის ბიჭებო, პირველია და უფლის დიდება იყოს რა. ძალადამალად გიფარვდეს. ის რო არ დავლოცეთ ოჩოპინტრე რა მარცხენა ხელით ბიჭებო. გეპატიება შეჭ. მადლობა ღმერთს, აქ რომ მოიყვანე. ეს ეს ჩემი კაი ეს რო დალიო და წყალი დააყოლო, ვერ ერთი წყალი ვერ მომწალოს რა. ნახე. ე კაია. არ და არც რო ეგრე ორთქლი გამოუშვა. დააქციე, და გაფიქსირე ძმა. დააქცია შეჩემა. კაი ბრატ. კაროჩე ეს არაყი გამომატანა მამაჩემმა რა და შეხედე რა ემართება. აი მე წყალწყალა. სულად დავლიოთ და ერთი ჭიკა დავლიე ეხა და ცუდად ვარ ჩემი. ცუდად გადავკრავ რა. აჰა, სანდრიკ შენ. თქვენ აღარ სვავთ? აღარ მინდა შეჩემა მერე. არა, მერე დავლე როცა შევჭამ. ეს დეზინფექცია წყალი რაც სვის ჭუჭყი არის. ამასაც დაუსხი ერთი. მე არ მისხავ? არ მინდა. არა, მე მგონი არ სვავდი ისინი. სად დავდო ეს ჭიკა? აი შევინახავ რა. სო, ხო. ხო რა, ყველას თავისია. მიდი აბა ბიჭებო, დამლოცეთ. ჩვენი შეკრესული ისა იყო. სუ. კიდე შევიკრიბოთ ხოლმე ესეთ. კარგად. ეს შეჩემა ოჯახის არაყია? კი, კი. პირველია. დალი აბა სანდრო და რეაქშენი უნდა გადავიღო. კაროჩე, არ მიიღებდი. აბა მიდი, მიდი. არ მიიღე? მიდი აბა. აგრე აგრე შეგიდო. გაძე სავაძი და ნასკუტს უნდა გავაშორო. No reaction. ნასკუტელები რა ვიცი, ზაფხული. წავედით ეხა კაროჩე რა. აი ეს დაგიცალოთ. ველოდ ჯიგარი. ცოტა ყავთ. რა იყო, არ სვავ? ველოდებით ეხა ნაკვერჩხალს რო გაკეთდება და ავაცვავთ ეგრევე და ვიწვათ და ვებთ. ავაცვავთ და წავალთ აქ. სამსახური მომეცით რა. კაროჩე ხორცს ვაშავთ შამფურებზე რა, ჩვენი ხელნაკეთი შამფურებია. სანდრო, ტეხავს რა, მიდი ძმობას გაფიცე და ჭიკას ავუტანოთ რა ერთი შამფური რა, მიდი აძახე რა. რაც მინდა დაძახება, რძეზე მოვედი, სად არის რძე, სული მეცა. ჩე იწובה ეხა. ისინი დამიტრიალდნენ. თავდება. რაწვნიანია? წვადი, პური, კეთილი გული, ყველი. პური, ხაჭაპური. წიწილა. ეს ივანეს ამოყვანილი ყველია. ყაზბეგში თხები მოწველა და თხის ყველსაც მივიქრევ დიდრულად. იქით გამიშვი ორ წუთით. განაბურა. არაყი გვაქვს იქით მოგაგებ. და რავი რა. ცოტა ღარიბული სუფრაა, მაგრამ ვისთვის რომ არ ღარიბული. არა აქვს. ნეტა სუფრაზე ღარიბულად ყავს. კაროჩე, ამ ყველს გავჭერ შუაზე და ნახევარი დავჭერ. ბაზარი არ არის. ის ნუ დამიფიქსირე რა. ეს პური გახუხული, ბრატ, ტოსტერში რო ვერ გააშვებ, აი ეგეთია. ყავა დუღდება სიმონ? If you hear the sound, it's just my heart breaking. უკვე არიან შიგნით. შენი გეტოების თავზე. Bang bang. Bang bang bang. აჰა, ნე. ჩავწვე? რა ხდება მას ლოგინში ბრატ, შეხედე, ხო? იქ რო ვიყავ თან დასურდა. ე როგორც მისია დავაქცე. არა, ჩემსთან იმიტომ რომ იქ დაგვისვანდა ესე. ის ნახევარი დავწექი დასაძინელად და ამას უყურეთ პროსტო რა. აი შეხედეთ. რომ შეხედავ სანდრო? კი. 5-ის 2 წუთია ეხა. სიღრმისეული საუბრებია ისეთი, კაროჩე, რომ ფიზიკურად არ გვეძინება. მე მგონა ძალიჩვენებოდა რა. და იმონი როგორ ხვდება რა რა. ო. ხიზანო. ხიზანო. კინო ბიჭო. ეს ივანე რა პიჯამასული ხო იყო ბიჭო. კინო ბიჭო. ეხლა გავიღვიძეთ, ჩამოვედით მდინარეზე. წესრიგდებით. აგა. Just the way you are. It bothers me when the gods get to acting like the bras. Guess everything doesn't come complete with niggas like ours. That's why I see no need to compete with niggas Yo, like yo, y'all. yo. I just ask that when you see me, you speak up, nigga, that's all. Don't be ducking like you never wanted nothing. გეყო გაცდები გაცდები. ესე ვემზადებით საჭმელად. ჰა? ხო. მე იქ თან მეგონის. გამოვყოლე. ჩემი ერთი ჩემი ერთი ჩემი. დრონზე ბიჭო. კატო, ეს სპაგეტი ამოვწინავ და მერე რა. სპაგეტი როგორ უნდა იყოს? ალ დენტე. ალ დენტე. ალ დენტე. ეს არის ალ დენტე. გავგიჟდით ბიჭები, ჩემი ქვია. აუ ბიჭო, სხვათა შორის გამისწორდა წინიანი ყველა. თან ძალიან გამისწორდა. ავბარგდით ეხა და დაახლოებით 20 წუთში ვიქნებით დანიშნულების ადგილას. გზიდან დაგიბრუნდებით. მომზადებულები ვართ ბიჭები, აგერ წვიმისთვის. აგერ ძმაო. მზად რო არის რა. სერიოზულად. წავედით ეხა დავიწყოთ. აა, ჯუნგლები! კაროჩე მეგობრებო, თემურლენგი გამოეკიდა სიმონ პირველს რა, აქ რო გამოვიდა კაროჩე და სიმონ პირველმა ადგა და სავარცხელი გადააგდო რა, ეს ხეები ამოვაო და ნუ არ იმოქმედა რა კაროჩე. ივანე ნახე ეს უკეთეს.. იმალები უხუცესო, საიდ მიგყავართ? წევი! წინ იარე! ეს უხუცესი არ დაგორდებოდეს ეხა. ივანე ჯოხი მოჯი ვერ დავდო. ესე მოგია მაგ ჯოხის გარეშე ვერ გავ. მაიკლ სკოფილდი ბირთვისის ციხეში. იმან ტატუებით გეგმა დაიხარა და ბირთვისის ციხიდან უნდა გავაპაროთ. ვიღაც. დავაი. რას გეუნები, დებია ჩემს მქონდა ხოლმე ზუსტად ეგეთი კაბა ბრატ. ეგეთი კოპლებიან. სად ადის ტიპი? ჩვენც ესე უნდა ავიდეთ. Nice to meet you. უნდა ავიდეთ აი აქ, აი. მაგარი რთული გზა არის. და იმედია არ წავიქცივი. Let's go, brother, fast. Faster, faster. შეჩერდი ღირსაღო! ეჰეჰე! მიდი მთის შვილო, მიდი! ლეგენდის თანახმად, თემურლენგი როცა ამოდიოდა აქ დასაპყრობად, თემურლენგმა ჩაიჯვა და აი აქ ჩაბანეს თემურლენგი, ერთ-ერთი ისტორიული ადგილია რა. ისე არ გვითქვია დღეს და პირველად ვიძახი. დაგვილაიქეთ. აი ამ ხედზე დაგვილაიქეთ. კაროჩე, ბოლო ლარიანი ღა გვაქვს რა და ამასაც აქ ვტოვებთ რა. გავუშვი ამით. სულ ჩაიფიქრე. რა გაქვს? სანაა გადასაღები? წვეთში. შეფულის მონა ლარიანზე დოლია დააგდო. სად არის ლარიანი? დროზე ამოიღე ხა კადრის მიღმა. პური ასაყიდელი. კაროჩე ივანე რომ დაგვაქცია აი. ცოტა ხნის წინ ღელი შეხვდა და პირდაპირ თავი შევერკიე აი აქ. გაკაცრა? რო ჩავადგე მერე სოფზე იმასკენ აიცერი გოჭალიურად რა იცი რა. აი იქ მივდივართ ეხა. ცოტა შორი გზა გვაქვს. ბიჭო შეიძლება ეგეც თო თან ჩვენ ხო მთასმცვლელები ვართ. აი ღლე. სანდრო, ესეთი გამოცდილი პიროვნება რო ხარ, მოდი ხალხს მივცეთ რჩევა როგორია რომ მძიმე ტვირთით დაღმართში. ხშირადაა როდესაც ხალხს გვეკითხება თუ როგორ ჩავიდეთ დაღმართში, მაგრამ ეხლა გასწავლით როგორ უნდა გააკეთოთ. იმის გამო რომ ზოგჯერ ფეხები გიკანკალებთ დაღმართის გამო, იმიტომ რომ წონა გაქვთ, მენჯებს აგდებთ და აი ეს მოგვანახე აბა მიდი? აი ეს ჩადიხართ. ხო. არც ფეხი გჭიმავთ, თან ისვენებთ. ბაზარი არა. აი ესე დანიშნავ ბრატ რო რამე იყოს. კაროჩე მე და ივანე მივდივართ ავტოსტოპით. წყალსაცავზე ისინი მაღაზიაში გავუშვით. აი ეგერ მზივართ. აი ბაზრის მარშრუტკა არის. ისინი მოვლენ წყალი უნდა წამოიგონ უაჭველი და საჭმელი. ორი გავყავ. იო და ამათ ჩანთემის ჩვენ გვაქვს წამოღებული. დავაი აბა. ხო, ვინ რას აკეთებს? ეს ბიჭი ხერხავს. ლუკა რას აკეთებ? ჩვენც გითხარ. რაც არ ქექია ვარ მე დღეს და აქ ცეხს ვანთებ. პროსტა არ ინთება რა. აი ეს კიდე ღია დატოვეთ ხოლმე, კიდე ღია რომ შევიდეს გველები, ვეფხვები, ლომები, ნიანგები. ჩვენი სოსიჯები. ჯერ რა დროს ჩაყრა დაიცადე, კარგად დაიბრაწოს. ბაზარი არა. რა სუფრის მაღაზიაში ნაყიდია რომ დავიწამო ფაქტი რა აი ჭამე. ესე ჩვენი მოკრძალებული სუფრა. დაასკი დაასკი კანიაკი. წამოვიღეთ. ო, მომიცი მომე. კარგი ბიჭი ხარ. მეგობრებო, ვაფშე გავგზობთ ყველაფერი ჭამეთ, ვაფშე დაჟე დავლიეთ კიდევაც, მაგრამ კიდევ უნდა დავლიოთ. ბირთვიში ვინც წამოხვალთ, კაროჩე გაითვალისწინეთ, რომ მარშრუტკები გამოდის სამგორიდან, გზავრობა ღირს დაახლოებით 2 ლარი ფარცხისამდე. სოფელ ფარცხიში ჩამოხვალთ და შემდეგ ქექში გააგრძელებთ. ხო, ქექეშით ვერ გადაიქცეთ რა, ბარეთ უნდა გადაიხადოთ. ბილიკზე მოხვდებით რამენაირად. ოფლაინ მაპი უნდა ქონდეთ ჩაწერილი, იმიტომ რომ ყველგან ინტერნეტი არ იჭერს. ბილიკს რა შეეხება, რავი, ნორმალური სირთულის იყო. დაღმართიც იყო, აღმართიც იყო, ვიწრო გასასვლელები, ცოტა საძრომიალოც იყო. ბოლოს თუ ხარ რა. ხო რა, ხესკენ რომ მიდიხარ უკვე ციხეზე რომ უნდა ახვიდე, იქ იყო თოკი გასასვლელი რა უკვე რა, იმიტომ რომ ცოტა მთისაბო არის და ეგ ბევრად დაგვეხმარა მაგაში. ეხა ვართ ალგეთის წყალსაცავთან ახლოს. პატარა გზა მოდიოდა აქეთკენ და რავი რა, დილას განახებთ იმ ენა ვინლანდ საგა. ხო ეგრე. ულამაზესია. ენა ეგ ადგილია რა. რახან ვსვამთ, გამოგვევიდა რა. ვინც გიყურებთ, უღრმეს მადლობას გადაგიხდით და რავი, თქვენ გაგიმარჯობთ რა და მადლობა რომ რამოდენიმე წუთი გამონახეთ ჩვენთვის და ესე გვერდში ვიდგახართ რა. თქვენ რომ ვაფშე არ უყურებთ, მაგრამ აბა, დალაიქეთ. აქამდე სულ ეგეთებიც ვიცი ვინებიც არის. ჰა? აქამდე სულ მიმდინეს. ხო, წვეთში აქამდე მომახვდეთ სამობ. გაგიმარჯობთ. გაგიმარჯობთ. რას შენ მიდი რა, კბილის სუფრა გაგვიშალე ბიჭებს გეხვეწები. და ავლაგდით ჩვენ ვემზადებით რომ გავიდეთ. ჩავიბარგეთ. ოპა, არ დაიჩეხო ხელები. აი ეს მოვდივარ აი. ხო, მე სიტყველი უნდა წამოვიდე. მეც. კაროჩე დავეშვით რა, დავიღალეთ, გავიზაგრეთ, დავიწვით. რა მაგარი ადგილი იყო წინ. კიდე რა უსერიოზულესი. აი ეს მოლაპარია და ამ მაგაურობას დავალაგებთ და დავეშვით. ნახეთ პროსტა რა ადგილი იყო. ჩამოვედით მე მგონი ეხლა და მივდივართ სახლში. მე დავტოვეთ, მე დავტოვეთ. აქამდე ვინც უყურეთ, უღრმესი მადლობა. მაგიამშრომელი.